Ლერი წვიმისა და წყალდიდობის გამო დუბაის აეროპორტის მუშაობა მესამე დღეა შეფერხებული. ადმინისტრაციის ცნობით აეროპორტმა დაიწყო რეისების ნაწილის მიღება, თუმცა მსოფლიოს ერთ-ერთი უმსხვილესი სატრანსპორტო ჰაბის ფუნქციონირება დიდწილად შეჩერებულია. ოთხ შაბათს გაუქმდა 3-მდე რეისი, ასობით კი გადაიდო. აეროპორტში უამრავი მგზავრი ამდროინდელოდება გამგზავრებას. აეროპორტის ხელმძღვანელობის განცხადებით, პერსონალს სურსათის მომარაგებასთან დაკავშირებით პრობლემები აქვს, რადგან აეროპორტამდე მიმავალი გზები წყალდიდობის გამო ბლოკირებულია. არაბთა გაერთიანებულ საამიროებში ბოლოს 75 წლის განმავლობაში რეკორდულად ძლიერი წვიმაა. ქვეყანაში სტიქიას ერთი ადამიანი ემსხვერპლა. დაიტბორა გზები და საერთაშორისო აეროპორტის ტერიტორია. წყალდობამ პრობლემები შექმნა მეზობელ ქვეყნებში. წვიმის შედეგად გამოწვეულ წყალდობას ომანში 20 ადამიანი ემსხვერპლა.